სამტრედია. ნატალია ნიკურაძე, პედაგოგი სამტრედიიდან ითამაშებს მოაზროვნეების წინააღმდეგ. ქალბატონო, ია. გაგიგიათ ასეთი ავტორი ვიკენტი ვერესაევი. დიახ. რომელიც როგორც აღმოჩნდა ძალზე პოპულარულია ქალაქ სამტრედიაში. რუსი მწერალი ვიკენტი ვერესაევი წერდა. ეს ძალზე რთული და ფაქიზი ასპექტია და დიდ სიბრძნესა და სულიერ ტაქტს მოითხოვს. ეს უნარი დიდი და ძალზე იშვიათი ნიჭია. აი პირდაპირ თარგმნის რუსულად ორიგინალში, გავდონია. მცირედი გადახრა ერთ მხარეს და მივიღებთ სიყალბეს. მეორე მხარეს მივიღებთ ცინიზმს. ყურადღება, შეკითხვა. რის შესახებ საუბრობდა ასე ვერესაევი? დრო. გონი მედიცინა ის ექიმი იყო და ყველაზე ცნობილი მისი წიგნი მედიცინაზე არის. კრიტიკა ხო არა? იუმორი, კომპლიმენტიც კაია. სიხალბედაც კომპლიმენტი ძალიან სლოზესაც რთული ასპექტია. კიდევ. ტაქტი საჭირდება. იგივე კომპლიმენტი. არა, ეს მლიქნელობა არა. მლიქნელობა ვერ იქნება. აი ეს ხრივ ფალში გამოდის მეორე ფრის ცინიზმი. კიდევ. ვიქნე, მაგრამ ცინიზმი ვერ ლიტერატურა პროსტა. კარგი ან კრიტიკა, ან კომპლიმენტი რა. კომპლიმენტი კაია. კიდე კრიტიკა რატო? კრიტიკა იმიტომ რომ მეორე მხარეს თუ ისა პრაქტიკულად მედიკოსი იყო. ისა რა. მედიკოსი იყო. როგორ შეიძლება მედიცინაში გვერდამდე გამოვიდა? აქ მგონი არ არის მიშოვება მედიკოსი იყო. კომპლიმენტი გვაქვს ფიზიკი ბიოლოგი. რას ვარჩევთ თორში? არ ვიცი, იუმორიზმობა თორში. დრო. ბატონო დავით რაფავა. მესამედ გეკითხები. იღებთ კლუბის დახმარებას. თქვენ რას გვირჩევთ ბატონო სამხატვრო? მე პატიოსნად გითხრათ, აი დღეს ერთადერთხელ დაგეხმარებით. ოთარ საბაშო შევპირდი რომ მეტი არ დაგეხმარებოდი. სწორი ვერსია ჯერ არ ყოფილა. იღებთ თუ არა კლუბის დახმარებას? ნუ რა დაგვრჩენია? ავანთო ჩუკი? ბატონ დავით. ავანთოთ რა თქმა უნდა. ავანთო ჩუკი დარბაში 20 წამი კლუბს, რა თავისი ვერსიები უთხრას კლუბს. დრო. ან მის სამძიმერება ხო არ არის? მის სამძიმერება ხო არ არის? ჯდება, რასაც ცოტარი ამბობს, აი შეიძლება გაერთიანოთ ეს თანამდებობა. კიდევ ბუდიშის მოხდა, მამით იშვიათი არის. იშვიათად იხდა რა ბუდიშა. ცინიზმი რატომე? დრო შეწყდა ბატონო დავით, ხო? ანუ მიხვდით რომ საუბარი ადამიანის თვისებაზე. სამადლობელო ხო არა ეს სამადლობელო. რაც იშვიათი ნიჭია, ვერესაევის აზრით. თუ ადამიანს ეს თვისება გააჩნია. ვინ უპასუხებს? მე უპასუხებ. მაშ მოხდა ბოდიშის მოხდა. ბოდიშის მოხდა, რა თვისება ბატონ დავით, და თქვენ თუ ეს თვისება გაგაჩნიათ, მიპასუხეთ ახლა. 1 2 და 3 თანაგრძნობა? თანაგრძნობა. დიახ. ანუ თქვენ პასუხობთ თანაგრძნობას. მცირედი გადახრა ერთ მხარეს და მივიღებთ სიყალბეს, მეორე მხარეს მივიღებთ ცინიზმს. თანაგრძნობა მიღებული, ყურადღება, სწორი პასუხი. სინამდვილეში ვიკენტი ვერესაევს ყველაზე რთული შეკითხვა იყო დღევანდელ პაკეტში. ვიკენტი ვერესაევს ხედობაში ჰქონდა არა თანაგრძნობა, არამედ გულწრფელობა. გულწრფელად დამწყდა გული ამ რაუნდში თქვენს დამარცხებაზე. ბატონო დავით. ნატალია ნიკურაძე სამტრედიიდან მიიღებს 500 ლარს, რომელიც მას ჩაერწყება VTB ბანკის ვიზა ბარათზე.